Დაახლოებით ჩვენ შეკითხვებს ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური კრიზისის ფონზე უცხოელი ინვესტორების მოზიდვის პერსპექტივისა და არსებული მოლოდინების, ასევე საერთაშორისო გამოფენა ბათუმი ბილდის შედეგების შესახებ დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი თურქეთ-საქართველოს ბიზნეს საბჭოსა და საქართველოს საერთაშორისო ინვესტორთა ასოციაციის თავმჯდომარე ოსმან ჩალიშქან-მჟავანაძე უპასუხებს. საღამოშვიდობის ბატონო ოსმან, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისა და დროის დათმობისთვის. ბატონო ოსმან, ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ბათუმი ბილდის შედეგების შესახებ, თუმცა იმ ვითარების გათვალისწინებით, რაც დღეს ქვეყანაში გვაქვს, ბუნებრივია იმ ადამიანებისგან, ვისაც საერთაშორისო ინვესტორებთან აქვთ უშუალო შეხება და კონტაქტები და იციან მათი, ესე ვთქვათ, დამოკიდებულებები და შეფასებები ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ბუნებრივია გვაინტერესებს სწორედ ასეთი ადამიანების აზრი. ამ ადამიანებს შორის ხართ თქვენც ერთ-ერთი, რომელიც მრავალი წელია შემიძლია ვთქვა, რომ წარმატებულად აშენებთ საქართველო-თურქეთის ეკონომიკურ თანამშრომლობას და პარტნიორულ ურთიერთობებს. როგორია დღევანდელი გადასახედიდან მდგომარეობა? პოლიტიკური კრიზისი ალბათ საკამათო არ არის, რომ გარკვეულ ზეგავლენას ახდენს სავაჭრო-ეკონომიკურ ურთიერთობებზეც. ამ შემთხვევაში როგორ უყურებენ თქვენთვის ცნობილი უცხო ქვეყნის და უცხოელი ბიზნესმენები და პოტენციური ინვესტორები საქართველოში არსებულ ვითარებას და ხომ არ არის ეს პროცესები მათთვის, ესე ვთქვათ, ნაბიჯების გადასადგმელად შემაფერხებელი ფაქტორი? საღამოშვიდობისა, მინაშენ თქვენ ტელემაყურებელ პირველ რიგში. რა თქმა უნდა, ინვესტორები ჩვენ გეკითხებიან, რა პრობლემები არის საქართველოში, ეს ბოლო მომენტთან დაკავშირებით. იცით, რომ თურქეთ-საქართველო არა მარტო მეზობელი ქვეყანა არის პირველი ბიზნეს პარტნიორი. თან იცით, რომ საქართველო კავკასიაში ძალიან მნიშვნელოვანი ადგილას არის. და ჩვენთვის საქართველო როგორც თურქეთის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა არის და ეს რას ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით ინვესტორები ჩვენ გეკითხებიან და ჩვენ რა თქმა უნდა რას როგორც საჭიროა როგორ არის ვეუბნებით რომ ეს რას არის ეს დროებითია მალე ეს ყველაფერი მოგვარდება და გვინდა რომ ეს თურქეთის ინვესტიცია საქართველოში გაგრძელდეს. რამდენად დიდია ყურადღება იმ მოვლენებისა და პროცესებისადმი, თუნდაც თურქეთიდან და თურქი ბიზნესმენების მხრიდან, ვინც საქართველოში უკვე ფლობს ბიზნესს ან არის ბიზნესის განვითარებით დაინტერესებული. რამდენად დიდ ყურადღებას იჩენენ ამ მოვლენების მიმართ და როგორია მათი პირადი შთაბეჭდილება, პირადი დაკვირვებებიდან გამომდინარე? არა მარტო თურქი ბიზნესმენები, სოფლიოში ყველა ბიზნესმენი, როგორც მეც, რა თქმა უნდა, სადაც ინვესტიცია გაკეთებული მათთა აქვს უბრალოდ და აპირებს გაკეთებას, რა თქმა უნდა, ეკითხება ჩვენ და სხვა თქვა საერთო საკონსულერებს, რა გარემო არის იმ ქვეყანაში. ეს ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით თითოეული ჩვენ წევრი კომპანიები, რომელიც უკვე ინვესტიცია აქვენ, რა თქმა უნდა, ყველა ინვესტორს აქვს მისი დილერი. იცით, რომ საქართველოში იკერება ძალიან ბევრი ცნობილი ბრენდები ტექსტილის სფეროში. აგრეთვე ახალი ინვესტიცია რომ გააკეთოს საქართველოს ადამიანები გეკითხებიან ეს რომ უყურებენ თქვათ ტელევიზიაში, სამედია თქვათ ინტერნეტ მეშვეობით, ამას დაკავშირებით ჩვენ ვთქვათ იმას ვაზრებთ რომ ეს არის დროებითი და მალე ეს ყველაფერი მოგვარდება და მოგრადიოთ ვეუბნებით. ის იყო არჩევნები საქართველოში და ეს არჩევნების შემდეგ ეს ხდება უსტით ინვესტორებს. რა შეეხება თქვენ კითხვას რომ ზუსტი ის გიპასუხოთ, ახალი ინვესტიცია რომ გაკეთება აპირებს ადამიანის საქართველოში, რა თქმა უნდა, ასეთი მოვლენები წინ რომ დახდება, თავისუფლად ფიქრობს, რა გავაკეთო. და ბევრი ინვესტორი ჩვენ ვკითხულობთ, ჩვენზე კითხავს რომ რა ინვესტიცია ვაპირებდი, ახლა რა გავაკეთო. რა თქმა უნდა, ეს ფაქტიც არის. გასაგებია, ბატონო ოსმან, ეხლა შეგვიძლია პრინციპში გადავერთოთ ბათუმი ბილდის გამოფენის საკითხებზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ სწორედ ამ კრიზისული ვითარების ფონზე ჩატარდა ეს გამოფენა ბათუმში. როგორი იყო ამ შემთხვევაში გამოფენის მონაწილე ქვეყნების, გამოფენის მონაწილე ბიზნესმენების განწყობა, რა განწყობით ჩამოვიდნენ და მათი ინტერესი როგორი იყო არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით?
ბათუმი გულდი გამოფენა ნამდვილად ამ როგორც თქვენ აღნიშნეთ იმ ფონზე ძალიან კარგად ჩატარდა. იყო ბევრი კითხვები, როგორ გავაკეთოთ, ხომ არ გადავდოთ, მაგრამ მე პირადად ვთქვი, რომ არ უნდა გადავდოთნა, ბიზნესი სხვა რამეა, პოლიტიკა სხვა რამეა. აქედან გამომდინარე, მონაწილე კომპანიებს თქვენს რომ ეს გამოფენა გაკეთესნა და მართლაც ნამდვილად კარგი გამოფენა გამოვიდა. თან ეს ჩვენ გამოფენაზე, როგორც თქვენ ანახეთ მონაწილე კომპანიების ინტერვიუები მოусმინეთ, თან B2B შეხვედრა ჩატარდა და შედეგიანი გამოფენა გამოვიდა, შეიძლება ვთქვა. აი კონკრეტულად რა შედეგებზე შეგიძლიათ ისაუბროთ? დამყარდა ახალი პარტნიორული ურთიერთობები, თქვენ აღნიშნეთ ჩვენთან ესე ვთქვათ ინტერვიუში, რომ უკვე გაფორმდა ახალი კონტრაქტებიც კი და დაიწყება მალე თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, სანამ გადავალ ხელშეკრულებაზე, შემიძლია ვთქვა, რომ მონაწილე კომპანიების უფრო მეტი იყო ჩვენი საქართველოს კომპანიები. თან ახალი ინოვაციები იყო და უკვე ჩვენი ქართული პროდუქცია ამ გამოფენაზე უცხოელი მონაწილე და უცხოელი ვიზიტორებმა ნახეს, რა შესაძლებლობა გვაქვს ჩვენ ქართველებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. და ამ გამოფენაზე მეზობელი ქვეყნიდან, სხვა ქვეყნიდან იყო ვიზიტორები, მონაწილე კომპანიები და ძალიან ბევრი თქვათ ჩვენი პროდუქცია რომ გაიყიდოს სხვა ქვეყანაში, იგივე თურქეთის პროდუქცია გაიყიდოს საქართველოში, ბევრი ხელშეკრულება გაფორმდა ნამდვილად, ეს შემიძლია თქვა მინიმუმ 11-12 ხელშეკრულება გაფორმდა. ძირითადად რა მიმართულებით იყო გამოხატული ინტერესი? ეს ძირითადად სამშენებლო ტექნოლოგიებს და მშენებლობის მიმართულებას ეხებოდა, მაგრამ აი ამ კუთხით რა იწვევდა მეტ ინტერესს? ინოვაციები, ახალი პროდუქტები, ახალი კომპანიები თუ რა? ახალი ინოვაციები იყო, მრავალფეროვანი იყო ამ გამოფენაზე შემიძლია ეს თქვა. ნამდვილად სხვადასხვა სამშენებლო სფერო იყო, მაგრამ სხვადასხვა ახალი ინოვაციები იყო. ანუ ახალი თქვათ გარედან ფასადი, ახალი კონსტრუქციები, ახალი თქვათ იდეები, რომელიც ჰქონდათ კომპანიებს წარმოქმნილი, ზოგი კომპანიები პირველად იღებდა მონაწილეობას საქართველოში და ძალიან კმაყოფილი დაბრუნდნენ ქვეყნიდან. და შემიძლია თქვა, ანუ თამადად რომ ეს გამოფენა შედგა და ძალიან ბევრი მონაწილე კომპანიები და ვიზიტორი კომპანიები კონკრეტ დარჩენ და შედეგიანი იყო ჩვენი გამოფენები. გასაგებია და ორიოდე სიტყვით საომავლო გეგმებზეც რომ გითხრათ, იმედია მომავალი ბათუმი ბილდი უფრო მასშტაბური იქნება და უფრო ბევრი ქვეყანა იქნება ჩართული და ბევრი უცხოელი მეწარმე. აი ამ კუთხით როგორია თქვენი გეგმები? ძალიან კარგი კითხვა, დიდი მადლობა. ჩვენი გამოფენები არის რეგიონში არა სეზონზე. არაერთხელ მithქვია თქვენი ეთერით და სხვა ინტერვიუებში, ჩვენი გამოფენები ხელს უწყობს არა მარტო მონაწილე კომპანიებს. რეგიონში ეს არის რესტორნები, სასტუმროები და ასე შემდეგ. ერთმანეთს არის მიბრუნული. და ჩვენი გამოფენები, ჩვენ სეზონზე ციდას გვაქვს ვიზიტორი და ტურისტი. და მე ყოველთვის ვაკეთებ არასეზონზე გამოფენებს ხელი შეუწყო ჩვენ რეგიონში, ჩვენ ქართულ მოსახლეობას. და მოვალში რა შეეხება ჩვენ რა თქმა უნდა უფრო მასშტაბიანი გვინდა, უკვე მოვალ წელს გამოფენები უკვე შედგა, ალბათ ორშაბათ გავაჟერებთ და გვინდა რომ უკვე ზაობა არის, უკვე მოლაპარაკება შედგა ათასის მთავრობასთან და გვინდა რომ რომელიც მე მოცნებობ და მინდა რომ ეს გავაკეთო რეგიონში მრავალფეროვანი საგამოფენო სივრცე და ეს უკვე მოვალისთვის რეგიონის უფრო მასშტაბიანი რომ გამოფენები გაკეთდეს. გასაგებია, კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ, ეს იდეა და სურვილი არაერთხელ გაგიჟღერებიათ და იმედი მაქვს რომ მისი რეალიზება მალე მოხდება. ძალიან დიდი მადლობა. ეს ოსმან ჩალიშქანჯავანაძე გახლდათ და ვსაუბრობდით კრიზისის ფონზე საერთაშორისო პარტნიორული ურთიერთობების და ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობების საკითხებზე.